მოგესალმებით გოგა TV-ზე. Რატომ გაღმერთა ხვიჩა კვარაცხელია საქართველომ? Ამბობს იტალიელი ჟურნალისტი ნინა მამუკაძე სორდინი, რომლის სტატიაც ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ იტალიურ სპორტულ გაზეთში დაიბეჭდა. ნინამ სტატია ქართულადაც თარგმნა. Рад შეეხება ხვიჩას თაობას, ქართველებს ყავს სხვა არაერთი მნიშვნელოვანი ფიგურა, მაგალითად გიორგი მამარდაშვილი, ზურიკო დავითაშვილი, გიორგი მიქაუტაძე, ლუკა ლოჩოშვილი და სხვა. Да სწორედ განვითარების შემთხვევაში მათ დიდი მომავალი ელით. Ხვიჩა კვარაცხელია მიზანმიმართულად თუ გაუცნობიერებლად, შესაძლოა გახდეს და ვგონებ უკვე კიდეც გახდა ყინულმჭრელი ამ სიტუაციაში. Მასში ბევრი ხედავს ქართული ფეხბურთის ხსნას, სწრაფი მოქმედების ელჩს, რომელსაც შეუძლია კუთვნილი და ღირსეული ყურადღება და პატივი დაუბრუნოს ქართულ ფეხბურთს და საქართველოს ოქროს საწმისის, პირველი ევროპელების სამგვარი დამწერლობის, 8000 სლოვანი ღვინის კულტურის სამშობლოს და უდიდესი პოტენციალის მქონე ქვეყანას. Вкითხულობთ იტალიურ სპორტულ გაზეთში, რომლის ავტორმაც ნინა მამუკაძე სორდინი თავად თარგმნა ტექსტი ქართულად. Მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.